აქცია რუსთაველის გამზირზე გრძელდება. განახლებულ აქციას სიტყვით პირველმა ზაზა სარალიძემ მიმართა. შემდეგ კი ტრიბუნა გამომსვლელებმა რიგრიგობით დაიკავეს. ისინი ქვეყანაში მართლმსაჯულების არარსებობაზე საუბრობდნენ. სტუდენტებმა მოკულთა ოჯახის მიმართ სოლიდარობა, სისტემის მიმართ კი საკუთარი პროტესტი გამოხატეს და აღნიშნეს, რომ რუსთაველის გამზირზე სუფთა ხელებით პოლიტიკური მიზნების გარეშე მივიდნენ. როგორც ცნობილია, აქციის ორგანიზატორები სპეციალურ განცხადებას 9 საათზე გაავრცელებენ. Дедас მოუკლეს შვილი. საქართველოს ვაჟკაცი კაცი მოუკლეს. ხალხნოთ მიშველეთ. სამართალი სად არის? სად არის სამართალი? ექვსი წელი მისცეს ციხე. თუმად მიებარა და დამსჯარკაც დანაჩარყა და მომიკლა შვილი. დედა მომიკლა ბავშვი. არც გამგეობა მოგუპასუხი და არც ენერგომი. არავის საერთოდ აი ეს მე და ჩემს სულს დაგვაწუწელებენ აქეთიქით. ეს რა არის? ეს არის მართლა. ეს არის მართლა ის შედეგი, რომ თავრობა ფარველობს ამ ენერგოპლუს და ამ თავის გამგეობას. გამწარებული მამის გვერდით და რამე უშველოთ ჩვენ საქართველოს. ამით მიმყოფები ჩემ ხალხშილების შილი და ამას გუგძვარ მე მარტო არა მთელი ხალხი ამაზე ვარ დამდგარი შილო. ეს ხალხის ნაცრის შეყრა თვალებში რაც გუშინ მოხდა, ეს არის ხალხის თვალებში ნაცრის შეყრა. ყველამ უნდა გამოვიდეს აბსოლუტურად ყველამ, იმიტომ რომ დღეს ის კაცია დაზარალებული ხვალ მე ვიქნები, ზეგ ის იქნება და მთელი ახალგაზრდობას ასე ვერ გავწირავ. ამიტომ უნდა დადგეს ყველა აბსოლუტურად ყველა. ჩვენ სტუდენტები დღეს გავერთიანდით სამართლიანობისთვის გვინდა ბრძოლა და არანაირი პარტიულობისთვის. ჩვენ აბსოლუტურად ყველა სტუდენტმა გუშინაც გამოთქვა აზრი, რომ არ გვინდა ვიყოთ ვინმე პარტიის რაღაც გავლენის ქვეშ. ამიტომ მოვედით ჩვენ სტუდენტები ცალკე სუფთა ხელებია ჩვენ საქართველოს. შეხედეთ რამდენი ვართ ხალხო. ჩვენ შევცვლით ყველაფერს. ჩვენ არ გვჭირდება არავის გადადგმა. ჩვენ გვჭირდება ყველაფერზე პასუხი. აბსოლუტურად ყველამ გავხსეს ის პასუხი, რასაც მოვითხოვთ. და ეს არის მხოლოდ ერთი რამ. ხოლო სამართალი გვაინტერესებს. დღეს სამართალი იზეინებს ხალხო.